Бацадзе студияში Мариам Вашадзе მუშაობს. Батумის რესპუბლიკურ საავადმყოფოში ქალბატონის გარდაცვალების მიზეზი H1N1 ვირუსი გახდა. Ლაბორატორიული დასკვნა უკვე ცნობილია. Როგორც დაავადებათა კონტროლის ცენტრში განმარტავენ გარდაცვლილს, თამდევი ქრონიკული დაავადება ჰქონდა, რამაც ლეტალური შედეგი გამოიწვია. ქვეყნის მასშტაბით გრიპის ვირუსი 9 ადამიანია გარდაცვლილი. Დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი მოსახლეობას კიდევ ერთხელ მოუწოდებს გრიპის ვირუსის პირველივე სიმპტომების გამოვლენისთანავე სამედიცინო დაწესებულებებს მიმართონ. Დაკავშირებულია თანდევ ქრონიკულ სერიოზულ დაავადებასთან გრიპის სიმპტომების დაწყების პირველივე დღეს მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ მივმართოთ სამედიცინო დაწესებულებას. უკანასკნელი შემთხვევა ბათუმში ლაბორატორულად გადასტურებულია, რომ იქ იყო დიახ H1N1.